სალმუნი მე-11. დავითის საგალობელი 8-სიმიან საკრავზე. გუნდის ლოტბარს. მიხსენი უფალო, რადგან აღარ არსებობს ღვთისმოსავი, რადგან გამქრალან ჭეშმარიტნი კაცთა მოდგმიდან. ტყუილზე ტყვიან ერთი მეორეს, ქლესა ტუჩებით ორპირულად ლაპარაკობენ. მოსპობს სუფალი ქლესა ბაგეებს, გოროზად მოლაპარაკე ენებს. რომელნიც ამბობენ, ჩვენი ენებით ვიმძლავრებთ, ბაგენი ჩვენი ჩვენთანაა, ვინ გვიბატონებს. ღარიბთა დარბევის და ჩაგრულთა კუნესის გამო აღვდგები, ამბობს უფალი, აღმოვუჩენ შველას, ვისაც მახე დაუგეს. უფლის სიტყვები წმიდა სიტყვებია, მიწის ქურაში გაწმედილი ვერცხლი, შვიდჯერ გადახალისებული. უფალო, შენ შეინახავ მათ. დაიცავა მთაობიდან უკუნისამდე. ირგვლივ ბოროტნი მიმოდიან, რაკი ამაღლდნენ უღირსები კაცთა მოდგმიდან.